ნუგზარ ჯუღელს განსაკუთრებული აღიარება და პოპულარობა სპორტული გადაცემების წაყვანამ და პირდაპირი რეპორტაჟების კომენტატორობამ მოუტანა. იმ განსაკუთრებულმა იუმორმა და ცნობილმა ფრაზებმა, რომელიც მატჩების შემდეგ მაყურებელს ამახსოვრდებოდა და დღემდე ახსოვს. ჩვენი ფეხბურთისათვის ძნელ წლებში ღირსეულად გამოატარა ავთანდილ ღოღობერიძემ პირველი ერთი იყო, რომ ლოკომოტივის სტადიონს შემოეჩვია ძაღლი, რომელიც ძალიან მაღალი სისწრაფით მიემართებოდა ხოლმე დიაგონალზე ერთი ფრთიდან მეორე ფრთაზე და აი ერთ-ერთი მატჩის დროს ამბობს, არც მედი და არც ნაკლები მოედანზე გამოჩნდა ძაღლი. ამინდის პროგნოზს აცხადებდა სოხუმი, ბათუმი და ფოთუმი. ამაშია 7000 მანეთი მაქვს აღებული, რომ ფოთუმი მეთქვაო, ჩვენს გადაცემაში იხუმრა და ბრძანა ბატონმა ნუგზარმა. როდესაც აცხადებდა ანიმაციურ ფილმს, ახლა კი ეთერში იქნება ანიმაციური ფილმი მელია და მგელია, მიხვდა რომ შეეშალა და უკაცრავად მელა და მგელა იქნება ახლა ეთერშიო. ორი სტუმარი ყავდა და ეკითხება რომ თქვენი სახელი მანანა, მეორეს თქვენი მანანა. უი, დები ხართო, აი ესე მიუგო. ბურთი ღელავს, ხალხი ბადეში, აღელვებულმა თქვა ერთხელ კალათბურთის წაყვანის დროს, გინდა ახტი, გინდა დახტით, ტკაჩენკო მაინც ტკაჩენკოაო, ამბობდა ბატონი ნუგზარ ჯუღელი.